დიდი პატივია წინანდლის ფესტივალზე მონაწილეობა. უკვე მეშვიდე სეზონია ყოველ წელს მონაწილეობთ ამ ფესტივალზე და არაჩვეულებრივი ატმოსფერო, ხარისხიანი, გემოვნებიანი მაყურებელი და ასევე არაჩვეულებრივი ტერიტორია. რაც შეეხება ჩვენ პროგრამას, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ სხვადასხვა პროგრამით ჩამოვიდეთ ყოველ წელს აქ. წლევანდელი პროგრამა არის, რადგან ჩვენ წელს გვაქვს ჩვენი ანსამბლის 80 წლის თავი დაარსებიდან, ჩვენ შევკრიფეთ საუკეთესო ჩვენი გაგებით, კომპოზიციები და ცეკვები, რაც ამ 80 წლის მანძილზე დადგმულა. აი როგორც ძველი კლასიკური პროგრამიდან ეგრეთ წოდებული, ასევე ბოლო წლების კომპოზიციები და შევკარით ეს პროგრამა, ეს არის ჩვენი 80 წლის სამი თაობის ნამუშევარი. ყოველი დღე წინანდლის მამულში არის დიდი სიამოვნება. დღისით კონცერტზე გაჟღერდა რაჰმანინოვი და შოპენი. ფანტასტიკური კომპოზიციები. საღამოს საქართველოს ნაციონალური ბალეტი იყო დაუჯერებელი. ეს არის კულტურის სიგნალი, რომელიც სიცოცხლეს აგრძელებს ძალიან თანამედროვე გზით, მაგრამ ის მაინც დაკავშირებულია წარსულთან. ტანსაცმელი, ქორეოგრაფია, განათება, მუსიკა შეუდარებელია, მაკიაჟიც კი. ვერც კი ახერხებ ამოიცნო მოცეკვავე, ისინი ერთმანეთს ჰგვანან და ერთობლივად მუშაობის დროს ეს ფანტასტიკურად გამოიყურება. ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო საღამო იყო ჩემს ცხოვრებაში.